გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ გაზარდოთ სტანდარტული thumbnail-ები თითოეულ folder-ში, რომ ამის მაგერ ყოველ ჯერზე, როდესაც folder-ში შედიხართ, აჩვენებდეს ISM-ს გავსად. პირველ რიგში, ნებისმიერ folder-ი გახსენით, გადაიყვანეთ ეგ დიდ thumbnail-ებად, აი ამ ღილაკით, შემდეგ შედით options, გადავით view-ში და აირჩიეთ apply to folders. Და ეს რას გააკეთებს? რაც კი შეცვლილი გაქვთ ამ კონკრეტულ ფოლდერზე, ამას დააყენებს სტანდარტულ ფუნქციად. მაგალითად, აქ ჩვენ მხოლოდ შევცვალეთ icon-ების ზომა და რო დავაჭერთ აი ამას, თითოეულ ფოლდერს ახლა რო გავხსნით, შემდეგ დაიღეთ გვაჩვენებს. Apply to folders. Yes. Okay. ყოველ ჯერზე ახლა როცა გავხსნი, ნუ my computer-ის გარდა შევიდეთ მაგალითად C-disk-ზე, უკვე დიდად აჩვენებს, Windows-ში შევიდეთ და ყველაფერს აჩვენებს დიდად. Тут даже хмарте видео, могите зовут, видео да გამოიწერთ архив, გამომორჩი ხეთრამდე.